ვინაიდან უამრავი შეტყობინება შემომდის, როგორ შეიძინონ ეს უნიკალური კომპანია LiveGood-ის პროდუქტები, ეს არის მაგნეზიუმი, რომელმაც ჩემი სახსრები მწყობრში მოიყვანა და წოლობის უძილობა, ტანჯვა წარსულს ჩაბარდა და მომიხსნა. ასევე გახლავთ CBN-ის ჟელეები, რომელსაც ამჟამად ვიღებ. ეს არის ძალიან გემრიელი ჟელე, რომელსაც ძილის წინ ვიღებ 30 წუთით ადრე და ჩემი ძილი არის ღრმა, ნორმალური და ვიღვიძებ სრულიად დასვენებული, არა დაღლილი, როგორც ადრე ვიღვიძებდი. ასევე როგორ შეიძინონ ეს უნიკალური სუპერწითელი, არ შემიძლია ორი სიტყვით რომ არ ვთქვა, ამან მომიგვარა უდიდესი პრობლემა. მე პირადად სისხლძარღვების მიმოქცევის პრობლემა მქონდა და მქონდა საშინელი ფეხის ტერფების წვა. როგორც გავარვარებულ ღუმელში, ასე მქონდა ფეხები, რაც კიდევ ხელს მიშლიდა უძილობაში. სუპერწითელმა ეს წარსულს ჩააბარა. რა თქმა უნდა, ეს ურეგულირებს ადამიანებს წნევებს, ვისაც წნევები ქონდა და გულ-სისხლძარღვთა პრობლემების და ზოგადად ყველას რომ ესაჭიროება, ეს ის პროდუქტი არის. ასევე ფაქტორ 4, რომლის შემადგენლობაში შედის კურკუმა, ომეგა-3, ქუესეთი 10 და ნივრის ზეთი. ფაქტორ 4, რომელმაც სულ რაღაც ორმა კაფსულამ ჩააქრო ანთებითი პროცესები. ვირუსები, ვიცით რომ მძვინვარებს სამწუხაროდ, ეს არის ის პროდუქტი, როგორც პური და წყალი გაქვთ სახლში, ასე რომ უნდა იყოს. ასევე ძალიან დიდი მოთხოვნილება არის ამ უნიკალურ წიფწის ზეთზე, რომლის ანოტაციაშიც წერია, ამას უძველესი დროიდან იყენებდნენ და დღეს მეცნიერებამ ფაქტიურად აღიარა, რომ სიკვდილის გარდა ყველაფერს შველის. ანოტაციაში ასეთი სიტყვები წერია და ძალიან დიდი გამოხმაურებაა, როგორ შეიძინონ. ამას აუცილებლად აგიხსნით ჩემო ძვირფასებო. სწორედ ამ წიფწის ზეთმა რამოდენიმე დღის წინ მე მქონდა საშინელი ვირუსი. არადა მქონდა სერიოზული გამოსვლა, აუცილებლად უნდა გავსულიყავი ეთერში და თქვენ წარმოიდგინეთ, დილით საშინელ მდგომარეობაში ვიყავი, ისე რომ ხმაც კი წასული მქონდა და საღამოს მე შევძელი ლაივის წაყვანა, ვინაიდან წიფწის ზეთმა სამი კაფსულა მივიღე, დღეში ორი კაფსულა ისმება, მაგრამ ცოტა დარტყმითი დოზები მივიღე, სამი კაფსულა მივიღე და ჩემი ვირუსი წარსულს ჩაბარდა. არ ვიცი, გამაოცა ერთ დღეში ვირუსი გააქრო. მეორე დღეს ხმაც ჩვეულებრივად მქონდა. უფრო სწორად იმ საღამოსვე, როდესაც მე ლაივისთვის ვემზადებოდი. ასევე, ჩემო ძვირფასებო, ეს გახლავთ უნიკალური ყავა, ორგანული, ბიოორგანული ყავა, რომელშიც 6 სახეობის კორდიცეფსის სოკო შედის. ეს არის წონის კორექციისთვის, მადას აქვეითებს საოცრად და არის სასარგებლო. ასე რომ თუ გინდათ რომ გაიგოთ ნამდვილი ყავის გემო შეიგრძნოთ, გისურვებთ ყველას ამის შეძენას. და ეხლა როგორ შევიძინოთ? მთავარი პრობლემა ეს არის. ამიტომ გეტყვით, ჩემო ძვირფასებო, მე ყოველთვის ჩემი ვიდეოს თუ პოსტის ქვემოთ ვტოვებ ლინკს, სადაც თქვენ თავად შეგიძლიათ, მაღაზიის ლინკს, სადაც თქვენ თავად შეგიძლიათ გამოიწეროთ. ეს ერთი პირველი შესაძლებლობა. მეორე შესაძლებლობა, თქვენ შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ, ჩემო ძვირფასებო, Facebook-ის გამომწერებო, 10 დოლარად და დღეში ესე იგი გამოდის 30 თეთრი, თვეში 27 ლარი. და თქვენ აი ამ უნიკალურ პროდუქტებზე და არა მარტო საკვებ პროდუქტებზე, არამედ კოსმეტიკის ხაზი გვაქვს არაჩვეულებრივი, ეს არის ათქვეფილი ცხიმის ბალზამი. უამრავი სახის აცხები გვაქვს. თქვენ ყველაფერს შეიძენთ 75-80%-იანი ფასდაკლებით. ეს როდესაც თქვენ დარეგისტრირდებით 10 დოლარად, მაგრამ მესამე და ყველაზე საუკეთესო ვარიანტი შემოვინახე. თქვენ შეგიძლიათ 40 დოლარად ცხოვრებაში ერთხელ შეიძინოთ საშვილიშვილო ბიზნესი, ეს არ არის დღეს და ხვალ, ეს არის საშვილიშვილო ბიზნესი და თქვენ გახდებით სრულფასოვანი ბიზნეს პარტნიორი. ასე რომ თქვენთვის მომინდია გადაწყვეტილება, ჩემო ძვირფასებო, შემეხმიანეთ, თუ ვინმეს გაქვთ სურვილი 10 დოლარად რეგისტრაციის თუ 40 დოლარად, მე მზად ვარ დაგეხმაროთ. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ და დროულ რეგისტრაციებს, იმიტომ რომ აქ არის ბიზნეს პლუს ჯანმრთელობა. კომპანია LiveGood-ი უკვე 3 წელია რაც პლატფორმაზეა, მას ანალოგი არ გააჩნია. წარმატებები ჩემო ძვირფასებო.